ახალწელს ტყიბული ტრადიციული განწყობით ხვდება, თუმცა განსაკუთრებულობა დამდეგი 2015 წლისათვის მაინც შეიმჩნევა. Ადგილობრივი ძალებით ქალაქი წელს უფრო ლამაზად და ნათელ ფერებში გამოიყურება. Ხელისუფლების მიერ სპეციალურად ტყიბულისათვის დამზადებული და ჩამოტანილი იქნა სხვადასხვა საახალწლო მორთულობა. Ასევე წელს პირველად ტყიბულში ცენტრალურ მოედანზე 12 მეტრი სიმაღლის ნაძვის ხე დაიდგა, რომელიც 500 ფერადი ბურთითა და სათამაშოთი მოირთო. Ულამაზესი საახალწლო ნაძვის ხე ფერადმა ნათურებმაც უკვე დაამშვენა. დღეს ქალაქი საზეიმოდ გამოიყურება და ძალიან ბევრი გააკეთა მუნიციპალიტეტმა ამისთვის, რომ ტყიბულის იერსახე შეეცვალა. ტყიბულს ესეთი გამწყინებული, გაფორმებული, განათებული არ ახსოვს თავისთავად. Და როგორიც ეკადრება, ისეთია დღეს და ისე წარმოადგენს ტყიბული თავის სახეს ახალ საშობაო ნაძვის ხესთან ერთად და ჩემს სიხარულს საზღვარია რაკს, როცა დღეს თეატრის სპექტაკლიდან გამოვედით და ნახეთ შესანიშნავი სპექტაკლი შობის ღამე და ბავშვები დაიძრნენ მთლიანად ეს ბავშვები და შეუერთდნენ იმ დიდ ზეიმს, რაც ნაძვის ხის ირგვლივ ხდება ეხლა და რაც ჩანს ალბათ თქვენს კადრებში. საახალწლო წელს ქალაქის ცენტრალური ქუჩაც მთლიანად საზეიმოდ განათდა. ფერადი გირლიანდებით საგანგებოდ მორთული ტყიბული ახალი წლის შესახვედრად უკვე მზადაა. ტყიბულელები კი 2015 წლის დადგომას განსაკუთრებული ხალისით ელოდებიან.